Belarusis prezidentis vizită iqo namdulat zarmatebuli, zalien mishlovani iqo chventvis. Patron Lukashenkos vizită sagartveloshi. Es aris pirveli oficialuri vizită. Igi manamde ar qopila sagartveloshi. Ase rom chven miuesalmebit kidev ertkel. Patron Lukashenkos chamosvol sagartveloshi, mi vpikrop rom qvelaperi iqo zalien kargad organizebuli da zarmatebuli iqo martsats es vizită. Akve mediashi gaisma ragats კითხები და დაიწყო სპეკულაციები, არავითარი დაფარული ჩვენ არ ქონია, არავითარი ასე ვთქვათ, გზავნილი ბატონ ლუკაშენკოს არ ჩამოუტანია, ყველაფერი იყო აბსოლუტურად საჯარო და გამჯრვალი. Ეს იყო ძალიან კარგი მეგობრული ვიზიტი. Და მიმაჩნია ეს კიდევ ძალიან კარგი საფუძველი ჩაეყარა ჩვენს ქვეყნებს შორის, ჩვენს ხალხებს შორის ურთიერთობების გაღრმავებას. Ჩვენ გუშინ მივიღეთ მოწვევა საქართველოს მთავრობა გეგმავს oficialul vizitit ეწვიოს Belarusias, ასე რომ ეს რა თქმა უნდა კიდევ უფრო წაადგება ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობებს და ეს იქნება სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები თუ სხვა სახის თანამშრომლობა ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევუწყოთ ხელი ერთმანეთს.